დავიწყებ კომისიის უბნების და კომპლექტებით, სადაც ფაქტიურად ორი თვით ადრე კომისიის თავჯდომარემ ისმა მოადგილე და დივნება უკვე იცოდა რომ ეს ადგილები უნდა დაიკავებინათ. ყველა თავჯდომარი არის ზოგი საჯარო მოხელია, ზოგი სკოლის დირექტორია, ზოგი IPC და დასაქმებულები არიან და ახედა გან, თუმდაც პირადულ საუბრებში ბევრს უთქვამს რომ არ მინდოდა, მაგრამ ძალდა და დამაყენეს. იმიტომ რომ მას ეშინია კოთი წწვაზე იმთავიანთი სამსახურის დაკარკვის კომისიის წერდან დაკავშირებით იყო ზეწოლები პიტაბის სახელით ვიტყვი მამუკა ჭიბაშვილმა მოახდინა ზეწოლა ფიკრია ჭიბაშვილი რომელიც მის დაქვემდებარებულ სამსახურში მუშაობს ფიკრია ჭიბაშვილი და მას ეუბნებოდა რომ შენ არ დაუსახმები ხარ ნაციონალურ მოძრაობას შენ და დაგასახმა დაგასახმა ჩვენ აકેდან გამომდინარე წარმოვიდნეთ თქვენ ახლა სამი დღის განმავლობაში როდეს არის კომისიის წევრი და მოგაკითხავს რომ განცხადებას წერს რომ მოხსნას ან დაკავშირებით რომ აღარ იყოს ის კომისიის წევრი ამის შემდეგ რა განაიფირო ეს არის ზეწოლა პარტნერში კომისიის თავმმართველი არის ნინო ფხალაძე რომელმაც ზეწოლა მოახდინა ეთერ შარიკაძეზე და ეთერ შარიკაძემაც მოიხსნა იქ კომისიის წევრობა და დაწერა განცხადება აა ასევე მინდა კიდევ ზეწოლებთან დაკავშირებით კიდევ ვაგიმეოროთ გोगी ბერაძე ხიდარში რომელიც მოხსნელი არის სამცხურიდან. გोगी ბერაძემ რომ რომელმაც გაуსწორა მათ ის და მოსახლეობას ამცნო, რომ თუ როგორ უნდა მოეპოვებინათ საშეშ მერკანი დღეში და როგორ უნდა შეესრულოთ აუხსნაquelaფერი, ეს არის სიამოვნა. სკობალურს მანაშვიც არის არის სიამოვნა კვიჟინაძეს. ისინი გაიხსნენ ხიდრიდან და ორ დღეში ადამიანი მოხსნეს რეინჯერის თავანდეობიდან. ეს იმიტომ, რომ მა ისინი შეპირებულები არიო მოსახლეობას რომ პრობლემა არ შეექნებოდა საშიშ შენერკანზე არ შეექნებოდა სამასალემერკანზე და აქედან გამომდინარე ამ ადამიანა პარდაახადა ხალხდანერთად ამ ცუდაპირებებს და აქედან გამომდინარე შეეწირა ამ ცუდაპირებს ეს ადამიანი. სოფელ დაშიში ნინა შავიძესთან დაკავშირებით მას დაემუქრა ზეцоლა აწარმოა მარინა ჩუბინიძემ მისი კომისის წევრი არ ზოგულ ხელისუფლებიდან მას დაემუქრა შვილის განთავისუფლებით რომელიც თავდაწვის უცხებებში მუშაობს მისი შვილი და უთხრეს რომ მას დაეტოვებინა კომისიის წევრი. დინარაძეების უბანში ფაქტობრივ კი წვრილმანობ. საეთოდ აღარ შეიძლება ცხოვრება სახლებში. მაგრამ მე მაქვს ინფორმაცია, სადაც ეს საიძიარი უკვე წაშლილი, მაღალი დაამდებობის პირებს ხარაგაულში, ეს 30000 ლარიანი დახმარებები უკვე გაწეულიათ. დავიანდი ოჯახის წევრებთან დაკავშირებით და თვითონ მათ, მავიღე მაგალითად კიცხვის ადმინისტრაციულ ერთეულს, კიაზო გამრეკელაშვილს, მის შვილს, ეს 30000 ლარიანი დახმარება აგებული აქვს. ამირან ოქრომჭედლიძეს, ეს 30000 ლარიანი დახმარება აგებული აქვს. წამოწავიდეთ ახლა, როდესაც ეს თანამდებობის პირები არიან, ხო? და აიღეს უკვე ეს დახმარება, დინარაძეების უბანში თუ აქვს დაგებული საერთოდ ეს დახმარება, თუ დააგდებული და რას ეუბნებიან? ჩვენ მოგვეცით ხმა და ჩვენ როდესაც მოგცემთ ხმას, მიიღებთ იმ 30000 ლარიან დახმარებას და მიიღებთ იმ საცხოვრებელ სახლებს. თავით. ესეთი SMS-ების, მეილებზე წერას თავი დაანებოთ, რომ თითქოს რაღაც კიბენეტიკული ელექტრონული დანაშაული ჩა, ჩადენილი ჩემ მეუღლეს და დაბარებული არის სამართალოში. ეს შეიძლება შინაგანი საქმე და სამიზნეო განცხადება გააკეთა იმასთან დაკავშირებით, ჩვენ აღარ გავგვიგზავნია. ეს არის ქართული ოცნების ხელწერა, რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს კერომე ჯოპოზიციურათ არის განწყობილი დაწყებული იმაქციებიდან დღემდე ბევს მიდის SMS-ები და ბევს მიდის აი ესეთი განცხადებები ხო ანუロス უკვე დაჭერი დემოკრებიან უკვე ადამიანებს ხო და მე ვფიქრობ რომ მე კი არ ვფიქრობ მაშინ თუ ეს შინაგასაკმედას ამერიცოს მიერ არ არის გაკეთებული, კეთილი ინებონ და გამოიძიონ. აი ესეთი შანტაჟი და ესეთი მოპყრობი და ესეთი ოჯახის წევრები, ვერ შემაშინები ვერანაირად, მზათვარ ყოლაფრისთვის, მზათვარ, ჩემი ხარა გაურისვი და ჩემი ქვეყნისთვის ის მომავალი, რომელიც ჩვენ ქვეყანას უწერია და უნდა კონდეს ევროპული მომავალი და ჩვენი ახალგაზრდებისთვის არის ეს ყველაფერი და მომავალთაობისთვის არის, ამის გულისთვის სავს გავწირავ. როდესაც ქართული ოცნება მიდის და ატარებს შეხვედრებს, სკოლის დირექტორები გაკეთილებს ამცირებ ვენ ანცირევენ და შემცირებული გაკვეთილი ხარძე შემ ბოლო ორ გაკვეთიზაც ხსნિયાન ზოგი სკოლისკოლის მოწავლეებს ნუ ჩართავენ ამ პოლიტიკურ სიბინძურეში და ნუ იქნება ბავშვების გამოყენება ამ პოლიტიკურ სიტუაციებში ესევე მინდა რომ მოუწოდო სოფლებში ადმინისტრაციულია თეურების ხელმძღვანელებს მე დავდივარ კარდაკარ კი ბატონო თუნდაც თუნდაც მაგ ესე თვალთვალით ესე რომ სადაც მივდივარ და მოდიან მანქანებით შემდეგ და ვითვალთვალები ვიცთან მივდივარ რა რა რას ვსაუბრებდი და რა რა რას ვე ვეუბნებდი ამ მოსახლეობას კეთილი ინებონ არა მოვიდნენ ჩემთან ერთად და ჩემთან ერთად ესაუბრონ მოსახლეობას. თუმდაც ეს. წამოვიდნენ და ჩემთან ერთად იყaron კარდაკაზე. რამდენი როგორი გაჭიროება არის მუნიციპალიტეტში. ნახევარი სოფლები დაცლილია უკვე მოსახლეობა აღარ ცხოვრობს უკვე სოფელში. რა პრობლემის წინაშე დგანან? რა პრობლემები აქვს მოსახლეობას? არჩევნების პერიოდში კი არ უნდა გაახსენოთ მოსახლეობა რა ხმაულ მეც იმეთქი. ტიტული დღე გამოსაყენებელია იმისთვის, რომ ამ მოსახლეობის გვერდზე იყვნენ ყველა იმ და ის გაჭიროებულ договоრებიდან ამ მოსახლეობა განწყობილია უკვე ამ ხელისუფლებების შეცვლთი. იმიტომ რომ მათ მოбеზრდათ ამდენი ტყუილები, ამდენი ზეწოლები, ამდენი ის საკითხები, რომლებიც მათ დაწინენ ეს ადამიანები, რომ შოუ მომsubsetებოდათ მათ ცხოვრება, მაგრამ პირიქით. უფრო მე სიმძიმე დააწვათ და გაუსაზღლისიც კი გახდა უკვე სოფლებში ცხოვრება რომელიც უკვე ყველა ყველასთვის თვარდ სანახავია ის რომ დაიცალა უკვე სოფლები და აღარ არის უკვე სოფლებში მოსახლეობა